Cei ei. Ce mă? Era! San Domian, lamaz mamulși, din hans mamulși, zău debo da uco mi hane! Hane! Ațr brzolepși pnin debo disuli da harcit madra! Robert Sturuas გახმაურებულ სპექტაკლს ასულნი პოლიკარპე კაკაბაძის პიესები უდევს საფუძვლად. მართებული იქნება თუ აღნიშნავთ რომ რეჟისორმა დრამატურგიული პირველწყაროს თავისებური ინტერპრეტაცია შესთავაზა მაყურებელს. იცით რა რადგან ესე ბატონმა რუბიკონ გადაწყვიტა რომ აი ესეთი თემა როგორიც არის ამაოება ცხოვრებისეული თელის ტრაგიზმი რაც ახლავს ადამიანს ცხოვრებაში მიყვება პირველ რიგში შეუცნობლის და შიში და ის რომ ცხოვრება ძალიან მოკლეა და სადღაც მივდივართ თუ არამინე ცის სად ეს ეთყობა ბატონ რუბიკოს ამ ბოლო წლებში განსაკუთრებით მოეწალა და არა მარტო ბატონ რუბიკოს ალბათ რაც გარკვეული ასაკის შემდეგ ადამიანები როცა ბევრ ამ რამეზე ფიქრობ, გინდა ბოლომდე გაერკვიო ცხოვრებაზე, სიკვდილზე. უფრო მეტად შემოდის ეს ჩვენში. შიშიც ხანდახან პირიქით ხდება. თუმცა ამას კიდე რაღაცა თქვაქ სერიოზული გადალახვა ჭირდება ამას ყველაფერს. გარდა ამისა, ჩვენი ცხოვრების მოგეხსენებათ მან ესე ისტორია მოგვითხრო თავისებური ხერხით გროტესკში ტკივილიანი გროტესკით მე ესე ვიტყოდი. სპექტაკლი ჩაფიქრებული იყო როგორც ფანტაზია. თავდაპირველად არსებობდა მხოლოდ ფაბულა, რომელიც წარმოდგენაზე მუშაობის პროცესში დაიხვეწა. ტექსტი რეპეტიციების მსვლელობისას იქმნებოდა ნინო კანტიძისა და რობერტ სტურუას მიერ. ყოველ დღე ახალი ტექსტი ითხზებოდა ყოველი ახალი მომსვლელისა თუ მონაწილისა თუ ხალხისთვის თუ ვინც ვართ იქ მონაწილე. ეს ხდებოდა ყოველ დღე. Та ძალიან საინტერესო იყო. ისტორიამ დაიცალა. ახალი ფურცელი გადაიშალა. თანდათან იკვეთებოდა პერსონაჟების სახეები. ხშირად იცვლებოდა მიზანსცენებიც. კი, ალბათ ვიბნეოდით და შეცდომებსაც უშვებდით და მე განსაკუთრებით მომხდა ამის გამო, ასე ვთქვათ, შენიშნებს ვიღებდი ძალიან ხშირად, რომ გული გამისკა, მე გონა რომ არაფერი ჩემთან არ გამოვა. მე რა ყოველ ჩადგა თავის ადგილს. ჰერო! ჰერო! სამდომია ლამაზ მამულში დიდხანს წამდებოდა უფუნი ხან. მარინა კახიანის პერსონაჟის სახემ ბევრი ცვლილება განიცადა მუშაობის პროცესში. როგორც მსახიობი აღნიშნავს, მისი გმირი ჯერ გროტესკული იყო, შემდეგ რეალისტური, რომანტიკული ხასიათიც მოირგო. Ну, ბოლოს ესე ჩამოყალიბდა პატონ რუბიკო, რომ უნდა ყოფილიყო მაინც ესეთი ცოტა გროტესკული და შეხოთ ის თავზე მელოტი რო ყოფილიყავი, მორიდები ჩევთავაზე და ძალიან მოეწონა და მაშინვე დამთანხმდა. აი შემდეგ უკვე დაიბადა რაცა გავიკეთე ეს ფჩხილები. მინდოდა რომ გქონდა გრძელი ფჩხილები, აცებლური. კი, შეიძლება მსახიობის შიგნიდანაც გააკეთო, მაგრამ რადგან ეს ყველაფერი გროტესკში იყო გადაწყვეტილი, რადომაც არა ესეთი გრძელი ფჩხილები და თითები, რომელსაც უნდა რომ ყველაფერი მიითვისოს მთელი ქვეყანაც და გადაწყდეს ყველაფერს. მაგრამ
ისიც რომ აი ეს რიჩარდიდან ასე ვთქვათ გადაზახილი რომ რაღაცით ყველა დიდების მოყვარული ადამიანი გავს ერთმანეთს რომელიც მილტოია გვირგვინისკენ ძალაუფლებისკენ ალბათ აი ამან მოიტანა ეს და ბატონობიკოს მოუნდა რომ გაჟღერებულიყო ეს ერთი ფრაზა რიჩარდიდან შექსპირის ეული მერტიანაც როდესაც სცენაზე გადავედით ბოლოსკენ სხვათა შორის მოინდომა რომ ყოფილიყო კოჭლი თავიდან არ კოჭლი და ბევრნაირი სიკოჭლებს ადეთ და ბოლოს ეს დარჩა როგორც არის ეს მოინდომა ბატონმა რომ იყოდა ბატონმა ეს სხვანაირად ადიოდა ჩვენ პერსონაჟი ხო კოჭლი კი ეს კი ეს ნამდვილად ესე ჩემო დასო ჩემო დასო ნიცე სოდვა მადლის კანის ნუ გადავხო ხელებნებაში მახსოვს ეხა ეს ტექსტი რო მომცა წავიკითხე და ახლა შენთვის ხო ფიქრობ, აი როგორ რა, ეს როგორ უნდა მიაწოდო? იმიტომ რომ აქ ეხა სხვა გარემოა. ის არ მინდოდა, რომ რაღაც იქ პათეტიკა ყოფილიყო, რაღაცა იქ ყოფილიყო, აი რაღაც ისეთი ბუნ და რაღაცა უცებ ისეთი პატარა დეტალი მაჩვენა რუბიკო. და აი მერე უკვე აი ის ნუ რა თქმა უნდა მიმართავ ყველას. იქ მაყურებელს და მაყურებელთან მინდა რომ კონტაქტი გქონდეს სულ აი ამ ამას რო ვეუბნები. ყველა ვისება საკუთარი გამოავლინეთ გამოავლინეთ ცხოვრება ყოველსულიერს არის თითო ხმა თელი სოფლიოს უსასრულო ჰარმონიაში ეს მარტო ხელოვნება კი არ არის აი ყველამ რო თავისი მართლა თავისი ხმა უნდა აი ყველას ხო ჩვენ რა გონით ჩვენ ყველა რაღაცა აი როგორი რამეა იცით სულ ყველას გვაქვს რომ ვიღაცა რაღაცაში დაგვეხმარება ვიღაცა რაღაცას გააკეთებს და არა შენ შეგიძლია გააკეთო ერთ აი როვა და აი ჩემ წინ ქუჩა დავალაგო ჩემ წინ ოღონდ ისე კი არა რომ ვიღაცამ დამინახოს და მე რე დავდორო აი მერას ვაკეთებ აი ყველას შეგულია რაღაცის გაკეთება კარგის სიურს აჯულს ასეთი ხმა გამორჩება იმიტომ რომ სამყარო არ არის მარტო ჩვენ სამყარო არის ყველაფერი ხო აი რაღაცა ხეს რო უყურებ მზეს რო უყურებ თვარეს რო უყურებ ქარი როა სიმშვიდე როა და ჩვენ ხო სადღაც ჩავიკეტეთ ამ მართლა ბეტონებში და ამ ბუნებასთან აღარ აქვს ესეთი კავშირი. ცდილობთ, მაგრამ კიდევ უფრო უნდა შევიდეთ, იმიტომ რომ ისინიც განიცდიან ძალიან. აი ყოწმინდა. გონებით ვიზენი. შეიძლება. სამანკი თუ ისაბა. გასამანკი თუ უბიწობა. ჩემო სპექტაკლის დრამატურგიული ქარგის მნიშვნელოვანი შრე პლასტიკური გადაწყვეტაა. მარიამ ალექსიძის ქორეოგრაფიულმა მონახაზმა პერსონაჟების სახე კიდევ უფრო სრულყოფილი გახადა. ის სწორად მიხსნიდა თუ რა შედეგი უნდა და იმ მომენტში რომ მიიღო რომ აი რაღაცნაირად აი ეს ტანდები ჩემი და ბატონ რობერტის აი ქორეოგრაფიული პლასტიკური მონახაზების შექმნის მოხდა აი რაღაცნაირად ესე ბუნებრივად რაღაცნაირად აი ამ პლასტიკისგან უნდა შექმნილიყო სპექტაკლის სახე აი ტიპაჟები როგორი უნდა ყოფილიყვნენ თავიანთი განწყობებიდან გამომდინარე იმიტომ რომ პლასტიკაც იცვლება აი ამ ცვლილებებთან ერთად მაგრამ ყოველთვის უბრუნდება აი ამ საწყის გარკვეულ მდგომარეობას კარი მიიღება კარი
სტილისტურად ჩემი შემოსვლა სპექტაკლში ალბათ განსხვავებული იყო მსახიობებისთვის, რადგან მე მაინც თანამედროვე თეატრის, ფიზიკური თეატრის მიდგომა შემოვიტანე, აი ესე შევხედე ამ სამუშაოს და ყოველ ჟესტს, ყოველ გახედვას, ყოველ ნაბიჯს ჰქონდა მნიშვნელობა. აი აქ პატარა შეცდომაც კი დაარღვევდა მთელ კონცენტრაციას, როგორც მსახიობის, ისე მაყურებლის და ისე ტემპო რიტმის. აი ამ ტემპო რიტმს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ მუსიკალური ბგერა და პლასტიკური ფრაზა თუ მიხრა მოხრა თუ ტექსტი იყო არის აი ერთმანეთზე ესე გადაჯაჭული და ერთმანეთის გარეშე არ არსებობს. ხა სამუშაოდ ადვილი არ იყო, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ სპექტაკლი და იქ მსახიობები ხან იატაკზე აკეთებენ მოძრაობებს, ხან ახტუნავენ, ხან და ხან საბალეტო მოძრაობებიც კი, ანუ თანამედროვე ბალეტის უფრო, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო იყო და არავის ფიქრობ არ დაუწუწუნია, რომ დილიდან ღამემდე გარდა იმისა, რომ ჩვეულებრივი დრამატული მსახიობები ვიყავით, კიდე ბალერინებიც გავხდით. ჩვენთან მუშაობაში ცით როგორია რაღაცა, აი არ ჭირდება მეტად ხმის აწევა, თუ აი ხე შეიძლება სისულელეს მომბა ამ ხელა ასაკის მსახიობს რატომ გაჭირდებოდეთ ვიღაც, მაგრამ რაღაც ამას აკეთებს ძალიან რბილად, გასაგებად და მოგწოს. მას უხდება რასაც აკეთებს და გინდა რომ ისე გაიმეორო. აი თავიდან რეპეტიციები რო იყო, დავიწყეთ მოძრაობით. ისე იგი აი ეს რაღაც სათქმელი, ის აი რაღაც ეტყობა რობიკო და ერთად მუშაობდნენ და მე მოდიოდა ჩვენი ქორეოგრაფი და აი გვეუბნებოდა როგორ რა უნდა გაგვეკეთებინა. აი ესე იგი რო ვიქ დავშოთ აი როგორ იწყებოდა ეს მუსიკაში და აი ამით იყო საინტერესო, იმიტომ რომ აი ეს აი მე უკვე სიტყვა, ის სიტყვა რაღაც აი ბუნებრივად დაიბადა. ერთად დაიბადა. აი მსახიობი, ქორეოგრაფი, მხატვარი, რეჟისორი, აი ერთად მოხდა ყველაფერი. პირველი რეპეტიციების საოცარია ეს განცდა იყო, როგორი დეკონსტრუქცია გაუკეთა ამ კომპოზიციას. ეს არასდროს არ შევიდა სპექტაკლში, აი მსახიობს როგორც მე გავაკეთე თავიდან, რომ დაიწყო და დასრულდა. ეს აბსოლუტურად დაიშალა და ეს სპექტაკლში გაიფანტა. ასევე მოხდა მუსიკის შემთხვევაშიც. ბატონმა გიაყანჩელმა დაწერა სპექტაკლის ტექსტზე სიმღერა, ეს იყო სიმღერა, რომელსაც ჰქონდა დასაწყისი და ბოლო თავის განვითარებით და აი ესე თვალწინ ეს სიმღერა, ამ სიმღერასაც ესეთი დეკონსტრუქცია გაუკეთდა და დაიშალა და გახდა მთელი სპექტაკლის ლაიტმოტივი და ამის საფუძველზე აიგო, ასე ვთქვათ, სპექტაკლის მთელი ხაზი და განვითარება. მხატვარი ანა ნინოა შემოქმედების ჯგუფს მოგვიანებით შეუერთდა. როდესაც სპექტაკლზე მუშაობა უკვე დაწყებული და ქორეოგრაფიული მონახაზი ნაწილობრივ გაკეთებული იყო და გარკვეული იყო რა ტიპის წარმოდგენა უნდა შექმნილიყო. შვიდ ენაზე ტუხტუხში შვიდი სარწმუნოება გამომიცნი. ქვეყნის მოსათქუებლად შვიდ რჯულზე მილოცია და უნდა დამატო. იმის გამო, რომ არ არის თქვა დაკონკრეტებული იგივე არც პერიოდი, არც პერსონაჟები, კონკრეტიკა არანაირი არ არის, პირიქით უფრო საინტერესო იყო ჩემთვის და თვითონ მუშაობის პერიოდში
შეიქმნა უკვე მეორე სახეები, გვინდოდა არანაირი და კონკრეტება არა თვითონ გრიმითაც რომ განსხვავებულები არ ყოფილიყვნენ ერთმანეთისგან პატარა ნიუანსებით, ფაქტურებით უფრო ვიმუშავე თვითონ კოსტიუმებზე და ნუ რა თქმა უნდა რამდენიმე ესეთი განსხვავებული პერსონაჟი მე იქიდან წამოვიდა და შეიქმნა უკვე ეს დადგმის პერიოდში. იყო ეს, ანუ გაგახსენათ თქვენ, საინტერესოა. ჩვენ პატარა მინიშნებებით არაფრის კონკრეტე კარგია, თუნდაც გვირგვინი, რომელიც არის გამოყენებული, არის კარდონის და შავი. რაღაცა ყველანაირად ვანგრევდით კონკრეტულს და ყოფას დეკორაციაშიც, ძირითადად ბატონ რობერტის მოფიქრებული იყო, მაგრამ იქაც უბრალოდ რაღაცა ჩარჩოა განათებები და ერთი კარი მარტო მეტი, რომელიც ირეკლავს ბევრ რამეს თვითონ ჩვენ პიროვნებებს. თალი გითხრათ თავიდან მთელ ამ კოსტიუმებზე ცოტა სხვანაირად ფიქრობდით მსახიობები, რომ შეძლებდით ხომ აი როგორი სტილის კოსტიუმები იქნება. ბატონკაც გვეგონა რომ აბსოლუტურად სხვანაირი იქნებოდა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ბატონი რობიკოსთან შეთანხმებით ანა ნინოა რომ მოიტანა. თავიდან ვერ მივიღეთ მართალი გითხრა, ეთქვა იმდენად სადღაც სხვაგან წავედით. მაგრამ ნუ ახლა შემდეგ უკვე ძალიან შემიყვარდა ის კოსტიუმიც და ყველაფერი. ჩვენ აი ესეთ შავ თეთრ რაღაც ნაცრისფერ ფერებში ვართ. მე მგონი ადვილი მოსარგები იყო ამ ხრივ. მარტო მე მგონი მარტო აი ეს განსაკუთრებით გამოირჩევა კახიანის კოსტიუმების რაღაცით უფრო ну а эс лидерები რომელთ მოდიან მიდიან სულ ტყულს ამობენ ატყვებენ ამ ხალხს მაინც განსხვავდებიან ერთმანეთისგან. Ну чем в შემთხვევაში დიდხანს ვეძებეთ რა ჩაგვეცვა რა სამი ფეხი უნდა ყოფილიყო თუ ორი თავი და ორი ხელი რაღაც რთული იყო და ეს მოიფიქრეს მე მგონი სულთან პრემიერის წინ რომ აი ჩაქვსეს ამ ყუთში რომელიც უამრავ რაღაცას ასოცირებს, ხო, ეს ყუთი და უკან გვაწერია სიგნალი არ არის, ანუ ჩვენ ვერ დაგვიკავშირდებიან, ჩვენ რასაც გვინდა იმას ვიტყვით და იმას მოგახვევთ თავზე. ხო, თამაშიც რაღაცა დებს საშინელი. მოგესალმებით. ხუ. ეს არის თქვენი მომისთვის. გველი მეერებისთვის ბრძოლაში. ზარ გადახდა. ვინიც ის რამდენჯერ გუტრეს თავი დილექსში? რამდენჯერ გადაურჩიცა? და ჩვენ ტყუპებთან შემიმართებაში რაც ძალიან სასაცილო იყო რომ პირველივე სცენაში ბატონი რობიკო ითხოვდა მე და მარინა ჯანაშია რომ ზუსტად ერთნაირად გვემოძრავა და შეთხელი როგორ გაგვეხედა გამოგვეხედა მაგრამ ერთმანეთს ნუ უყურებთო და მერე მივხვდით რომ ეს უნდა სასტრაფოდ სარკეში ჩავხედო და გავშევამოწმოთ და რისმერე რას ვაკეთებთ რომ სცენას ამას ვეღარ ვასწრებთ და თუ არ შევხედე რას ვაკეთებს როგორ გავიმეორ აი ესეთი რაღაც დაგვემართა ერთია საცადე ბატონო
ჩვენ ისტორიაში მუდმივად არის და ნუ სულ გრძელდება ეს და სულ ვიღაცას მხსნელს როგორც აქ არის ხო ამ პიესაში დადგმაში თვითონ სულ ვიღაცა მხსნელს ველოდებით რომელიც ოქროს ყანებს პირდება და თან ელა გადის დრო თან ჩქარა გადის დრო ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ სპექტაკლზე მუშაობა თვითონ ფორმა რაც ჰქონდა და მუსიკაც, მელოდია ეს რაც დაყვება სიმღერით. ხალხი საღამოდ არ გამოდგება. არ გამოდგება. რამდენიმე სოფელ ქალაქს არ ამარხარი. ხალხს ულოკ მაყურად რომ დავტოვებ. მარში მოხვალთ ტყუაზე. სპექტაკლში თეატრის დასის საშუალო და უფროსი ასაკის მხოლოდ ქალი მსახიობები მონაწილეობენ. თვითონ ბატონ რობიკომის ახსნა იმით, რომ სპექტაკლი, სადაც ქალები თამაშობენ, ბევრად უფრო ემოციური გამოდის. იმიტომ რომ კაცებს მაინც უფრო რაციო, სხვა რაღაც მოეთხოვებათ თითქოს და ის რომ ჩვენ ну საერთოდ სტუართან მუშაობა არის ნამდვილი ბედნიერება და ყველანი რომ ერთად ვიყავით ასე ვთქვათ ამ ხანდაკი მეგობრები და კოლეგები მართლა ზღაპრული დღეები იყო ძალიან ხშირად პროცესი უფრო საინტერესოა ხოლმე ვიდრე შემდეგ გაგრძელება იმ სიცოცხლის რომელთაც უკვე მსახიობები აგრძელებენ სცენაზე ამა თუ იმ პერსონაჟის და ამ თუ სპექტაკლის სიცოცხლეს და ეს ასუნი მარტო მე არა მაქვს ეს შეგრძნება ყველა მსახიობს აღნიშნოთ იმისა რომ ეს ასე ვთქვათ მა ბატონ რობიკო მოინდო მაქვს შეკრიბა საშუალო და უფროს თაობის წამყვანი მსახიობები თითქოს და არა გამოკვეთილად მთავარი როლები ხო იქ არ არის ესე ამ სპექტაკლში არის თითქოს მასა ერთი მაგრამ აი ძალიან დიდი სიამოვნება და ეს კიდე ერთი სკოლა იყო რომელიც ბატონმა რობიკომ კიდევ რაღაც ახალი გვასწავლა. მე ესე ვფიქრობ. მე და ზაზა ერთად მოვდიოდით, მე მანქანით გავოლიდი ხოლმე ზაზას და ერთად მოვდიოდით რეპეტიციებზე. მე მეყავდა სახში, რაღაცა ერთად ვიყავით. სულ და 20 არ ვიცი. 20 ქალი, აი 20 ადამიანი. და 20 მსახიობიც, ხო, როგორი გააქვთ ნანახი ზაზათი სპექტაკლი. და მე მქონდა ბოლოს უკვე რომ მომყავდა მაინც ისე იყო შემართებით მაგრამ უკვე აი უნდოდა თამაშიც ყველაფერი მაგრამ ძალიან მაგარი ქალი ძალიან საოცარიათ და საოცარი ადამიანი აი საოცარი და აი ხო იცით აი მარინა ჯანაშიაც იყო მანამდე და რაღაცა ეს შევიკარით ეს გოგოები და კარგი იყო ძალიან სულ გოგოები ვიყავი. ერთმანეს ესე ვეძახით, ბავშვებო. ხო, რა ვიცი. და ზაზა ხო, აი ეხა მაგალითად აი იმ დროსაც ვფიქრობდი მანენეს გამცემდეს და უკვე ვეღარც ურეკავთ, იმიტომ რომ ტელეფონსაც აღარ იღებს ისე. მაგრამ საოცარი, აი საოცარი ენერგია და რა დაურეკავდი მამარიკა სადახარ ახლა ისეთი ხმა მქონდა რომ უკვე ენერგიაზე ვიყავი საოცრება რა აი მარტო აი თეატრი აი ხა კიფხო ბევრი რამეა მაგრამ აი ესეთი ურთიერთობები და საი რაღაცა ზოგჯერ არის ხოლმე რომ ისე ხარ ხო აი რაღაცა სპექტაკლიც რაღაცა და მაყურებელი აი მაყურებელი რომ აღფრთოვანებულია ტაშროუკას და უკვე ბედნიერი ხარ და გარშემოკიდეთ ძალიან ესეთი სამყაროს მოწყვეტილი ხარ ამ დროს მოდიხარ რაღაც აოცრებაში. უბრალოდ ეს არ ვიცი, ეს არ მომწონს. ისე, რა საოცარი რამა, სიცრუე. აი თუი სადაც გინდა წარმო. ყველა დედა ენასავი მოგესმის. არა, საჭირო ლაბი ვიცხოვრ
რობერტ სტურუას შემოქმედების მთავარი მახასიათებელი მისი მკვეთრად გამოხატული პოზიცია, ქვეყანაში არსებული სიტუაციის ხედვა, რომელიც ერთდროულად ზოგადიც არის და კონკრეტულიც. გამონაკლისი არც ასულია. თუ შედარებს, რომ სიცრუეს უფრო მოგისმენენ და დაგიჯერებენ. არა, ამოუცნობია ხალხის ბუნება. სპექტაკლი გაჯერებულია პარალელური შრეებით, უამრავი ასოციაციით და სიმბოლოთი. იმ პერიოდში დავით მაზიაშვილი უნივერსიტეტის პროფესორი იყო ბატონი რობერტის მრჩეველი საგანმანათლებლო მიმართულებით და მან დააბრუნა ეს ტრადიცია სპექტაკლების განხილვა. სპექტაკლის განხილვა მოხდა, ესე იგი, როგორც ფილოსოფიური, ისე სოციოპოლიტიკური, ისე რელიგიური, ლიტერატურად მცოდნეობის, თეატრ მცოდნეობის მიმართულებით და ხალხი არ მიდიოდა, იყო სრული დარბაზი და განხილვა, მე მგონი, გრძელდებოდა ასე თქვა 2 საათი და კიდე არ უნდათ რომ დაესრულებინათ. იმდენად ბევრი თემა არის სპექტაკლში, აი ვერც კი დაეწევი, აი უნდა შეხედო, აი შინაარსს არ უნდა, აი უნდა შეხედო აი ასოციაციის შეგრძნებების კუთხით. ხეთი, ნუ ახლა მაინც თუ გვინდა თუ არ გვინდა მსახიობი თამაშობს მაყურებლისთვის. ასეა. არ მერიდება რომ თქვა რომ ორად გაიყო მაყურებელი, ცით არის მაყურებელი რომელსაც ძალიან კარგად ესმის. რისი თქმა უნდა რეჟისორს, მსახიობს და ძალიან მოწონთ და არაერთხელ მოდიან ამ სპექტაკლის სანახავად რომ ბოლომდე ჩასწვნენ მის აზრს და არის მაყურებლის ნაწილი რომელსაც არ უნდა ამდენი ფიქრი და უნდა ყველაფერი უფრო იოლად მიიღოს. თუმცა მე ცოტა ვერ ხვდები რომ აქვს ხოლმე ბატონ რობიკოს ისეთი სპექტაკლები, სადაც რთულად გასაგებია ბევრი რამე, ხანდახან ჩვენც კი გვიჭირს ხოლმე, ვინც კარგად ვიცნობთ ბატონ რობიკოსაც, მის სტილსაც. აქ ვერ ხვდები ხოლმე ესეთი გაუგებარი რა არის. ხო, მაგრამ ნუ არის. ხალხს მიუანერსებ! სუპრაზე მივადგამთ! სახელმწიფო სათავეში იოლად ექცევიან თავხედი და უტიფარი ადამიანები. ამას კი ხელს უწყობს გაუბედავი, მორჩილი და დაშინებული საზოგადოება. სპექტაკლის ნახვისას ბევრს გაუჩნდება ასოციაცია სტურუას სხვა სპექტაკლებთან. ყვარყვარე, რიჩარდ მესამე. და ეს არ არის უბრალოდ ასოციაცია. რეჟისორი ციტირებას ახდენს სათქმელის გასამძაფრებლად. ყვარყვარე და რიჩარდი დღესაც ცოცხალია. მათ სწორედ მორჩილი საზოგადოება აცოცხლებს. კაცავად, თქვენ იმბრძანდე. მე ვთვლი, რომ ეს სულ პრობლემაა, არა? არ არის მარტო, აი და არ არის მარტო თან ჩვენი პრობლემა ეს. მთლიანად აი მთელი მსოფლიოს პრობლემაა ეს ადამი, აი ეს ყველა. რატო ვარ სულ ვიღაცის მოლოდინში, ხო? მე მაქვს ჩემეული ახსნა. ჩვენ აი მიუხედავად იმისა, რომ მართმადიდებლური ქვეყანა ვართ, ძალიან აი ბევრ ადამიანში ვხედავთ, რომ არის კერფთ აყვანის მცემელი. სულ ეძებენ რაღაცა კერპებს და როგორ უნდა აი ერთმანეთთან აბსოლუტურად მიუღებელი თუ მართმადიდებელი ხარ შენი ეხა მესმის რომ შეიძლება არ იყო ძამაგამ ეს ხო რაღაცა ქვეცნობიერში სათო ვართ და რატო ეძებს სულ კერპებს მოცლა ჩვენთან რომ დაგიხსნას გადამორჩინო და შენ უნდა იყო თვითონ შენც უნდა იყო თანამონაწილე ყველაფრის, ხო? შენი ხმაც უნდა იყოს, აი რასაც მე ვიძახი. აი ამ იმაში მიყვარს ეს თვითონ, მართლა მიყვარს ძალიან ეს. მიწიერ ცოდვა მადლის კანონს ნუ გადაუხვევ. არც ხელოვნებაში არ უნდა გადაუხვიო და არც ცხოვრებაში. და კერთა ყვანის ცემელი რო გახდები, იქ უკვე ყველაფერი გათ, იქ უკვე ძალიან დიდი პრობლემები. მე ესე მგონი. შენს მიკაცა. აჩქეთ ცოდაობა როგორ უნდა დადეს?
Жиди! Жиди! Дамит мокнес! Хвен! Тквен сади гамита! Раз ми кефер гиду! Кулелебо! Навадиет! Кулелебо! Чеми чиди чиора! Чеми чиди чиора! Рудесац და ადამიანი დაავადებულია მთავარია დაისვას დიაგნოზი და მე გამოსავალსაც იპოვე ანიკით ანაკეთხო სწორია და ამის გაკეთება ის არ უნდა შეგვეშინდეს და გამოსავალი თუ კი ჩვენ სულ ერთ წრეზე დავდივართ და აი ვინც კი მოდის ყველა რაღაცას ის სულ დაპირებებს იძლევიან არავინ არ ამბობს ამ დაპირებების შესრულება როგორ ხდება ტექსტის ახალი ტექსტის მოფიქრებაც კი არ ჭირდება ერთმანეთის ტექსტს იმეორებენ ეს ხალხი გაუბედურებული ხალხი ამაზედაც თანახმა რომ აი იქნება და ახლა გაგვიმართლოს და იქნება და ეს იყოს ის რასაც ამდენი ხანი ველოდებით და ეს ამ ერთ წრეზე სიარული თუ აი თვითონ გამო მე ფიქრობ რომ აი მარტო რჩები ღმერთის სამარა ზემოთ უნდა ახვიდე ზემოთ და ზემოთ ასვლა შეიძლება მარტო განწმენდის და კეთილი საქმეების და სწორად ცხოვრების და რა ვიცი ამის ამით ხო მინდა რომ ვიდრე არის ეს სპექტაკლი თამაშობთ და ჩვენ ასე სპექტაკლისთვის ასე ვემზადებით და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ სწორად მივიტანოთ მაყურებლამდე ის რისი თქმაც გვინდა ასე იყოს.